დავით, საღამომშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. საკმაოდ რთული ვითარებაა პარლამენტში, ასდა სხვადასხვაობა, უმრავლესობა ემზადება პრეზიდენტის ვეტოს დასაძლევად. ინფორმაცია, რომელიც ამ დროისთვის გაქვთ პრეზიდენტის შენიშვნებთან დაკავშირებით, როგორ შეაფასებთ, უფრო რეალური არის თუ ეს იქნება გათვალისწინებული, თუ ბესელია ფოფხაძე სესიაშვილის კანონპროექტი არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა რო იყოს? მოგესალმებით, მე არ მინახავს პრეზიდენტის ტექსტი. ჟურნალისტებიდან გავიგე, რომ რამდენიმე წუთის წინ შემოსულა პარლამენტში. ბუნებრივია, ჩვენ ვიმსჯელებთ, ვნახავთ. რესპუბლიკელებმა პარლამენტში კენჭნაყარი ბესელია ფოფხაძე სესიაშვილის კანონპროექტის მიმართ ჩვენი მკვეთრი უარყოფითი დამოკიდებულება გამოვხატეთ და ბუნებრივია ამ კანონპროექტის კანონად ქცევაში ჩვენ მონაწილეობას არ მივიღებთ, ანუ პრეზიდენტის ვეტოს დაძლევის ხმებში რესპუბლიკელების ხმები არ იქნება. რა შეეხება იმას, იქნება გასაზიარებელი თუ არ იქნება გასაზიარებელი პრეზიდენტის შენიშვნები, ეს განისაზღვრება იმის მიხედვით, როცა დეტალურად შევისწავლით ტექსტს. ალბათობა იმისა, რომ პრეზიდენტის შენიშვნები პარლამენტში გაზიარებული არ იქნება, გაცილებით მეტია ვიდრე პირიქით, რადგან ძალიან მობილიზებულია, როგორც ჟურნალისტები ამბობთ, ქალბატონმა მანამაც გამოიმეორა ეს ტერმინი, უმრავლესობის უმრავლესობა. აი 75-16 ხმის ზღვარზეა, პლუს მინუს 1-2 ხმა მეტი, 1-2 ხმა ნაკლები მოგეხსენებათ. არ ვიცი, ეს ნახოთ. 75 ხმა მიიღო პირველი მოსმენის დროს, 74 მიიღო მომდევნო კენჭისყრის დროს და 76 არის საჭირო. ამიტომ ნახოთ. მე ერთი რამ შემიძლია გითხრათ, რომ 9 რესპუბლიკელი თამარ კორძაია ხმები არ იქნება ვეტოს დაძლევაში, რაც შეეხება სხვა რამდენიმე ხმას, აი ამაზე ბუნებრივია არის დამოკიდებული, დაიძლევა თუ ვერ დაიძლევა. არსებითად სხვა რამ არის უფრო მნიშვნელოვანი, რეალურად დიაგისმენტ. დასრულეთ და შემდეგ დავსვამ. გისმენთ. გუშინ პარლამენტის თავმჯდომარემ, რესპუბლიკური პარტიის ლიდერმა დავით უსუფაშვილმა ძალიან მნიშვნელოვანი ბევრი რამ თქვა. მისი ფრაქციის სახელით გამოსვლის დროს ჩვენ გვჭირდება სერიოზული რეფორმები სამართალდამცავ სისტემაში და არა მხოლოდ სამართალდამცავ სისტემაში. ჩვენ დავამთავრეთ 2 წელი ხელისუფლების, წინ გვაქვს კიდე 2 წელიწადი. ჩვენ დავძლიეთ სააკაშვილის ხელისუფლება ყველა დონეზე, ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების, ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის და დეკემბერში 17-ში რატიფიკაცია იქნება ასოცირების ხელშეკრულების ბრიუსელში ევროპარლამენტის მიერ. აი ამ პერიოდით ბუნებრივია ჩვენ გავდივართ ახალ ეტაპზე, ახალ მომდევნო 2 წელიწადზე. ჩვენ გვჭირდება დემოკრატიული მოდერნიზაცია და კოალიცია სჭირდება თვისობრივი გაუმჯობესება. როდესაც თვისობრივ გაუმჯობესებაზე ვსაუბრობთ, რესპუბლიკელები ყოველთვის ვამბობთ ერთი წუთით. დიახ. ბატონო, დავით, ჩვენ უნდა დავასრულოთ და მე უბრალოდ მინდა თქვენგან მოვისმინო განცხადება. რეალურად ეს კანონპროექტი მაინც ხარ გახდება წყალგამყოფი რესპუბლიკელებსა და ოცნებას შორის კოალიციას გულისხმობ? რესპუბლიკური პარტია მოქმედებს მის მიერ განსაზღვრული პოლიტიკური დღის წესრიგით. ვერცერთი 1-2-7 კანონი და სხვადასხვაობა რესპუბლიკელებსა და ჩვენს პარტნიორებს შორის ვერ იქნება ბუნებრივია გადაწყვეტილებაზე სერიოზულად გავლენის მომხდელ. ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი ხელისუფლება, ქართული ოცნების ხელისუფლება იყოს უკეთესი და ადეკვატურად პასუხობდეს დროის მოთხოვნებს. დროის მოთხოვნა დღევანდელ ვითარებაში არის მეტი რეფორმა, დემოკრატიული მოდერნიზაცია, გადაწყვეტილების მიღების დემოკრატიული მექანიზმი. ჩვენ უნდა დავძლიოთ სააკაშვილის დანატოვარის ის ნარჩენები, რაც არის სამართალდამცავ სისტემაშიც და სხვაგანაც. დიდი მადლობა, დავით ბერძენიშვილი, პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს ქუთაისიდან.